მეგობრებო, ხეს მოვედი ფესკოში, იმიტომ რომ ქართული დაკეტილი იყო და მინდოდა რომ ხეს ქართული სამბები მომეგვარებინა. რადგან ხოლე მინდა რომ ხოლ ფეზერი კონდეს მოსავლელი. ეხა ვარჩევ ძებს, რომელი მე სიმპატიურება იმას ვფიქრებ. აი ესეც მომწონს. ეს ცვლილები არ მინდა, აი ესეც მომწონს. რომელი ავიღო, ხა მაგას ვფიქრებ. ფინური სერველატვი. მოდი ხა ამ ეტაპში ამას ავიღო და გავსინჯოთ. ეგორი იქნება. კამერა გავწმინდეთ, მაგრამ ცუდად აჩვენებ. ხა ვნახოთ სოსისები თუ არის ყველიანი აქ. არ არის. აი ყველიანი სოსისი არა. მე მგონი. აი ამ ფირმას აქვს ხოლმე, მაგრამ ყველიანი მე მგონი არ არის. აი ყველიანი. ერთი ცალი არის, ხო და ორი მინდოდა, მაგრამ ამერც ავიღებ. ოი, როგორ გამიხარდა. ესე. არის საკვეური რაღაცეები. საკმაოდ დიდი მაღაზია ესეც. ახავართ ტკბილეულების სექციაში. და ვნახოთ აბა. Ну, что варчиот. Эс фасები არის, მეგობრებო, 100 გრამის ფასები, აი რა წერია. А, ჭურჭლის ტილოებით საყიდელი მაქვს. А, ვნახოთ, ეს варіанти მომწონს 1 და აი ესეთი არის კიდე გუბკასავით როარი, ეს ტილოა ჩოლებრივი და აი გუბკასავით როარი, მაგას ვეძებ თუ იქნება, მაგას ავიღებ. მაგრამ არ ჩანს. ეს რაღაც არა, ეს ვანაირი, ასეთი არ მინდა. მე ჩემი სია მიჭირავს ხალხში და ისე დავდივა, რა თქმა უნდა. აი ხო, გუბკებიც მინდა, მომდი ახაც ვნახოთ. მრავალფეროვანი არჩევანი. ბავშვისთვის მინდა შამპუნიც, მაგრამ აი აქედან მე მგონი არც ერთი არ მინდა. უფრო აფთიაქში ვუყიდი რა. აი ბიოლაინი ქონიათ საბავშვო ხაზი, მაგრამ ეს შამპუნი არ არის. აი შამპუნიც რო ქონოდოთ გამეხარდებოდა. მინდა საპნები. მოდი ვნახოთ ახლა რომელს ავარჩევ. გამოვედი უკვე ფრესკოდან, აი ნახე ცოტა ყავი და მაღაზიის პროდუქტები ყველაფერი შევიწნე და ჩვენ ხოლმე ბაზარი და მაღაზე წავალ, იმიტომ რომ ხოლმე გვაქვს ლიზონას გამოსაშვებით და იმდენი დრო არ მექნებოდა რომ ხოლმე მაღაზიაშიც მევლო და ბაზარშიც ხილი და ბოსტნეული დამჭა საყიდელი და ვсё. А, да, бавшебисте шампуни да. Эхо ту аптеки на хсадмадия выпиди. Мне моветь мегобребо сахште, эхо гачунет треби შევიძნეთ. Первый ликში эхо эмас гачунет, потому что эс უნდა гауксна. Эс ари лудис ყველი. Ай, нахет როგორია? А, ეს არის შებოლილი. Сулгуни, მე მგონი. ყველის ჭხირები შებოლილია. აი ესეთი და ამაში არის ჩემი ბეტადინი და გუშინ თითი გავიჭერი, ნახეთ მეგობრებო. ხო ძალიან და ჩემ აქ მარმა სულ ძალით მეყიდა ბეტადინი, მეგობრებო. მე არ მინდოდა. და დამასხა ეს გუშინ, ეს დაისვარა უკვე. და მეყიდა აი ესეთი. ლეიკო და ახლა ეს უნდა ახლა ხელები უნდა დავიპანო. კიდე უნდა დავისხაი ეს. კიდე კაი არ წვავს.
კი ვიწუწუნე ბევრი, მაგრამ ძალიან არ დამწო. მაგრამ ისა იმდენად მეწოდა, რომ არ მინდა და დასხმა და მე ამას დავიწერდი. და ახლა ამას დავჭრი და ამოვალეგებ დანარჩენ პროდუქტებსაც ერთად დავათვალიეროთ, რეები შევიძინე. ჩემო საყვარლებო. ესე იგი, ჯიპისში შევიარე მეგობრებო, გოგოებს ხაკვიდე. აი ესეთი შამპანი ნახეთ. ძალიან იქო ბერძნულიაო და ძალიან კარგიაო და ნახოთ როგორ მოუხდებათ ჩემ გოგონებს. Ну, რო ვკითხულობ ახლა ზეთ რაღაც რაღაცებსაც კარგია. ქართული წერწერა არ აქვს, მაგრამ რაც წავიკითხე, მომეწონა. ეს უნიც აქვს ვაშლის. რაღაცა მარწყვის უნდა კონდეს თითქოს, მაგრამ ვაშლის აქვს. და აი ესეთი ჯერჯოლი შევიძინე კიდე. ეს აპლიკაციაში რაც ვიყიდე. და აი ესეთი წყალი ვიყიდეთ ერთი შეკვრა. და ნახეთ, ესეთი პარკი არის. და ხა მოვალაგოთ აქედან აი ეს თითი შევიხვიე. ამოვალაგებ, ეს ვიყიდე. ტორტილის სარეცხი გოკა. ნახეთ, რამდენია და кайხანი მეყავს. ანუ кайხანი რამალმალე ვცხოვრობ, იმიტომ რომ ანუ ყოველ თითქოს ერთი და იგივე. ეს ცხოველების ფორმებით არის ორცხობი და ტასუნასთვის ძაუშებალისასაც მოეწყოს. ტასუნას ვიცი რა უყვარს. ესეთი საპნის შეკვრა ვიყიდე ერთი. საპნის ერთი ესეთი შეკვრა ვიყიდე პალმოლივი 4+1-იო. აი ესეთი ძეხვი შევიწინე, ხო განახეთ იქ რომელიც ავაჩიე და ნახოთ როგორ მომეწონება. ვიყიდე კარაქი ვალიო მეგობრებო. სამი ცალი ვიყიდე ჯერ ერთ შაფა და ახლა ტკილეული. ესეთი ვიყიდე რულეტი. აი ეს რაღაცა ოცხობილებია შოკოლადიანი. კიდევ აი ეს და ფინიკი ვიყიდე კიდე, ძალიან მეყვარს, აბა გავხსნა. აი ნახეთ როგორ გამოიყურება, ცოტა დამტვრულებია როტონეტო. აი ესენი. აი ესენი და აი ეს ფინიკი. ეგ ძალიან მეყვარს უზომოდ ფიშები. აა კიდე ვიყიდე რძე მეგობრებო. სამი ცალი, აი კიდე კარაქი. აა კარაქი 4-4 ცალი ვიყიდეთ, ხო მე უკვე დადდა. შუმათაც ახლა საღამია და გრილია. შუმათაც იმით ლაპარაკობ ყველას ძინავს. ბავშვებს უფრო სწორად, აი. ესეთი 4 ცალი ვალიო. და კიდევ ერთი ვცე. ეს ერთი ვცე. და ეს სოსისია, ეს სოსისი ყველიანი ხო გაჩვენეთ. და ერთი ცალი ეს უყიდე, რა ვიცი, იყოს. ბავშვები მთხოვენ ხოლმე მაკარონს და მაკარონებიდან უყვართ აი ეს გრძელი მაკარონი. და მოვიტანე მეორე პარკი. აბა აქედანაც ამოვალაგოთ ახლა. ესეთი კვერცხი მეგობრებო. აი ესეთი ორცხობილები. აი ესეთი ესე გამოიყურება, ღუმელიო. ზღაპრული ღუმელიო. ორეო მეგობრებო. აი ეს პური, რომელიც მე ძალიან მიყვარს, შავი ზესუმზირებით. ეს ტილოები მეგობრებო. კიდევ ერთი რძე. აი ესე. აი ეს შევიძინე, ესეთი ძეხვი, კაიზერი. აი ნახეთ როგორია. და შევიძინე თხილის უგემრიელისი მიქსე, ამაზე ვგიჟდები, კიდე არის ცუკატები და რაღაცები როულები ახლა და ახლა ამჯერად ეს ავაჩიე. ძალიან მეყვარს აი უგემრიელისია. ტომატი შევიძინე. ნახეთ რა ხელა ბანკა.
паста კლება კონდა 6 ლარამდე ღირდა მე მგონი. პაწაწუნები ღირდა 5 ლარამდე, 5 და რაღაც ამ ფასში იყო პაწაწუნებიც და აი ეს იყო აქციაში. და შევიძინე კიდე აი ესეთი სვანური არაჟანი. აი და შევიძინე კიდე სარეცხეც ფქვილი. ამჯერად შევიძინე ნახეთ სავექსი. სავექსი მინდა და წინაზეც, მაგრამ რატომღაც მაინც არიელი ვიყიდე და უკვე წლებიო ხარო ფარიელს და მინდოდა რომ სავექსი მეყიდა, кайფანია მინდა რომ სავექსი ვიყიდე და ავდექი და ვიყიდე და აი ესეთი გრიჩხა ვიყიდე ციციბურა რიჩმონდის 1 ცალი. ეს ღირდა 8 ლარამდე მე მგონი. და აი ეს არის ჩვენი მაღაზიის პროდუქტები და ხოლე წავალ უკვე ხილ ბოსტანზე და ხილ ბოსტნეულზე მოკლედ და ყველზე და პელმენებზე. თუ მოვასწარით და თუ მოვახერხეთ გასვლა. აი ესეთი ამბები ახლა უნდა ხა ძალიან გვიანია, მეკობრო ვამიდეოს დღეს კი გავაკეთე, მაგრამ ავტვირთავ ხვალ, იმიტომ რომ ახლა არის 2 საათი. დღეს სადღე ღამისო ფრესკოში ვიყავით. იმიტომ რომ ვიყავით კარფურში.